აფხაზეთის ტერიტორიაზე მდებარე ქართული ტაძრის გადარჩენა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს. ქართულმა მხარემ ოფიციალური წერილი უკვე მოამზადა, სადაც ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაზეა საუბარი. სამინისტრო ტაძრის რეკონსტრუქციის შეჩერებას მოითხოვს. ეკლესია მეთორმეტე საუკუნის ძეგლია, სარეაბილიტაციო სამუშაოების რუსული მხარე ატარებს, რის შედეგადაც, როგორც სამინისტროში აცხადებენ, ძეგლის იერსახე შეიცვალა. რუსმა სპეციალისტებმა ქართული წარწერებიც გადაღებეს. ეს არის ვანდალური აქტი, რომელიც ჩატენილია წმინდა გიორგის ილორის ეკლესიაში. ოკუპანტების ხელშეწყობით და მათი ადგილობრივი დამხმარეების უშუალო მონაწილეობით კულტურის სამინისტრო საქართველოს ხელისუფლება მიმართავს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ დაფიქსირდეს ეს ვანდალური აქტი, როგორც დარღვევა ყველა არსებული ცივილიზებული ნორმისა, რომელიც იცავს მსოფლიოს ისტორიისა და კულტურის ასეთ ნიმუშებს, როგორიც არის წმინდა გიორგის სახელობის ილორის სალოცავი.